Tu ambobt imasta, uprosorat ukavaghi arebt kidets rom 21-e saukune kalis epokha, am sitqobis simartleshi Liga Qazbegis proekti tsarmatebuli kalebits dagartsmunebt, romelis uke randomime tselia sakartveloshi qvelaze tsarmatebul kalbatonebs podiumze gamosaslelat ukhmobs. Music Box-is gadamghebi jgupi ki Liga Qazbegs tslis mtavar ghonizebamde estumra romelits dit samzadishia chartuli. Ells ganz schwer ვაკეთებ ამ პროექტს, ვაკეთებ არჩეულებრივ ულამაზეს ადგილას, ეს არის Babylon Music Hall-ი, რომელიც ახლა ხანს გაიხსნა და ჩვენ გადავწყვეტთ თანამშრომლობა აი ამ ახალ სივრცეში, ახალი სახეებით გავაკეთებთ ჩვენ ამ ახალ პროექტს, უკვე მეცხრე სეზონი არის წელს. ბანო ფიცხელაური და ავთომეტრეველი კორშენ პარტნიორებად გვაქვს ეს ფუფუნება, ისინი გავაკეთებენ საჩუქრად ქალბატონის ამ პორტფოლიოებს. იქნება ორი პროექტი წარმოდგენილი, არაერთი წარმოტებული ქალი პოდიუმზე, არამედ ვაპირებ, რომ წელს გამოვიყვანო ჩვენებაზე PR მენეჯერები, სხვადასხვა კომპანიის PR მენეჯერები და ისინი თავიანთ თავს წარადგენენ ოღონდ განსხვავებულად. Albat bird kuen gasuots nebia modelobaze, magra mamashi khels pirvel rikshi garegnoba an parametrebi unda gizqobdet. Es qolaperi advili rom iqos katas kesis aromadgenlebis 70% modelat gaxtomas moisurobda. Survili ertia da realoba meore. Tkuen sotsnebas unda ivizqebt, radgan ager uqe tslebia Liga Qazbegi proekts tsarmatebuli khali podiumze atarebs. Meditsinis doktoris Nino Museridzistvisats es ertgvari eksperimentia, romelits sanam podiumze daabijebs fekhs, manamde fotosessiit aris dakavebuli. ძალიან განსხვავებულია, ძალიან მომწონს თვითონ ეს პროექტი და რეალურად, როდესაც კალდონიკამ დამირეკა, ძალიან მომეწონა იდეა. ძალიან მიყვარს საერთოდ, რა ვიცი, როდესაც რაღაცა განსხვავებულს ეჭდები. რა არის მისი წარმატების საიდუმლო? ვთვლი, რომ ყველაფერი ამ ქვეყანაზე არის რაღაცა დაწერილი და ჩვენ ცხოვრებას რაღაც ეტაპობრივად გავდივართ. ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანების ურთიერთობებს და შრომის მოყვარეობას. ვთვლი, რომ ძალიან შრომის მოყვარება ნამდვილად. Liga Qazbegi წარმატებულ ქალბატონებს საქართველოში თუ წლების წინ სანთლით დაეძებდა, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წლებია ამ ხრივ ესია მრავალრიცხოვანია, თუმცა 7 დეკემბერს პოდიუმი წლის ყველაზე გამორჩეულ ქალბატონებს დაეთმობა.